რამდენიმე წუთში მიხეილ სააკაშვილი საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატებს შეხვდება. ჩვენ ამ შეხვედრას დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე განვიხილოთ გამოშვებას. პარლამენტის თავმჯდომარე ოფიციალური ვიზიტით ლიტვაში იმყოფება. პირველი შეხვედრა დავით უსუფაშვილმა ლიტვის სეიმის სპიკერთან გამართა. საუბრის მთავარი თემა ვილნიუსის სამიტი იყო. გარდა ამისა, უსუფაშვილმა დღეს სეიმში გამართულ დისკუსიაშიც მიიღო მონაწილეობა. დეტალებით მიშა ფეიქრიშვილი. Vilniusi summitamde 22 dghit adre bunebrivia qolaze mnishnolovani sakitghi romelits parlamentis tamzhdomaris ofitsialuri vizitis parklebshi ganikhleba soret summitia da asotsiirebis khelshetmulebis parafireba David Usupashvili uke shekhvda Litvis seimis speakers sadats kidev ertkhel ikna ganxiluli mosalodneli summitis shedegebi da bunebrivia mosamzadebeli periodits ertoplivat gamartul preskonferentsiaze Litvis seimis speakerma kidev ertkhel ganatskhata da kidev ertkhel gamokhata mkhardachera da survili imis rom es protsesi rat sheizleba dachkardes da Țari Martos, garda documentist arapirebisa, misi Helmuțera Cetlo, Sakartolo, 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 delegații, Sarmo Matgenebiki, imedovneberom, zustat ertzelica Cihneba, șesat lebeli, rom Sakartolo, asociirebis, șesahem, Helcek, lebas Helimo Aceros. Sau brizros, ce anganul hilet politicuri situația sa cartulușii, dar ce une bisce de gebi. Vi s-au opret asociere bisce tahme bisce zaheb, dava zust et detalebi. Picrobrom sa cartulus delegației, vizit im nișnul lumanțului ce ai dans Vilnius și samici. Ce hodrizros, ce anchi de vertel dar zundit, rom pe la peri, isem din are obsrogorț. Escuela zeu pro, ca uhar de voda, cartul hals, da litul hals, da, Sakartvelo, Vilnius și Kidevert, მნიშვნელოვან ნაბიჯს გადადგავს ევროპისკენ სულ ახლო მომავალში. Უშუალოდ სამიტზე დღევანდელი მდგომარეობით დარჩენილია ხელმოწერა და ჩვენ მზად ვართ ამისთვის. Litvis Seimis speakertan gamartuli shekhvedris shemdeg parlamentis tamzhdomarem monatsileoba miigo debatebshi sadats ganxiluli igo bolo 1 tsilis ganmavlobashi sakartveloshi gankhortsilebuli reformebi da bunebrivia chatarebuli saprezidento archevnebits am kutkhit sakartvelos parlamentis tamzhdomarem kidev ertkhel gaamakhvila quradgeba momkhtarda dagegmil aseve sakonstitutsio tsvrilebebtan dakavshirebit David Usupashvili aghnishnavs rom is sakonstitutsio tsvrilebebi romelits gankhortsielda da romlis misaghebadats parlamenti uakhloes periodshi emzadeba khelsheuqobs qolaze demokratiuli institutis Parlamentis gazlierba rats kidev ertkhel da kidev erti tsin gadadmuli nabiji ikneba demokratiis kutkhit. Es Misha Peikrishvili iqo.